რამდენიმე კვირის წინ ჩვენ გადაცემის საშუალებით დავანანსეთ, რომ ბათუმის თეატრალური დასი გასტროლით რუმინეთში აპირებდა გამგზავრებას. თუ რა ფესტივალში ღებულობს დასი მონაწილეობას და რა სპექტაკლს წარდგებიან ისინი რუმინული მაყურებლის წინაშე, ამას ძალიან მალე გავიგებთ. რუმინეთის ქალაქ ბრაშოვიდან პირდაპირ ხაზზე ყავს თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი ანდრო ენუქიძე. ბატონო ანდრო, მოგესალმებით, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად და დავიწყოთ საუბარი ზოგადად ფესტივალის შესახებ და მე რამდენად ტარდება რა ფესტივალია, მაყურებელს უკეთ რომ აუხსნათ სად არის ჩვენი დასი წასული. უპირველესად ძალიან დიდი მადლობა, რომ ერთად ვართ ამ კარგამბავში. რუმინეთში აგერ უკვე მეორედ ჩამოვედით, სხვა ფესტივალზე გავხდით საშაფინ, ალამბარდის ფესტივალზე, წელს გვერდსა. თანამედროვე დრამატურგიის ძალიან მასშტაბური ფესტივალისთვის მზადება და აქ ჩამოსვლა ტარდება ქალაქ ბრაშოვში, გუშინი თამაშობს უკრაინელებმა, გუშინი ბერძნებმა, ინგლისელებმა, ძალიან წარმატებული ფესტივალია. მინდა გითხრათ, რომ თავისთავად ის ფაქტი, რომ ამ ქვეყანაში მეორედ ჩამოვედით ამ უკვე მანძილზე, ეს არის ჩვენ სასარგებლოდ გადადგმული ნაბიჯი, ინტერესი ჩვენი დასის მიმართ სულ უფრო და უფრო დიდია. შეხვედრებზე უკვე მოდიან მსმოელები, ძალიან ზუსტი ინფორმაცია აქვს თეატრის შესახებ, იციან ის, რომ ბელორუსიაში დასმა იყო საუკეთესო დასის წოდება. ძალიან დიდი ინტერესია, ძალიან ღელავს, ძალიან ნერვიულობს. წარმოდგილებს ფესტივალს საღამოს 7 საათზე აქ ავიდროდით თამაშობ. ნახოთ რა გამოვა, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვითამაშებთ კარგად. თამაშობ სპექტაკლს გამშველებელი, რომელიც დადგა რუმინელმა რეჟისორმა იონ სავდერომ, ეს მისივები ეცა, ამიტომ ორმაგად ნერვიულობს ბატონი იონი, ჩვენ ძალიან დიდი მეგობარი, რეჟისორისავე ამ სპექტაკლს და ესის ავტორიც. ამ სპექტაკლმა გარკვეულად გამოიწვია ოდნავი ნებოთაღელვა ბათუმში, მერე ყველაფერი დავაგდო დამშვიდა, ხალხი მიხვდა, რომ კაცმოყავების მეც არაფერს არ ამბობს ეს სპექტაკლი, ეს სპექტაკლი ძალიან ჯამწევს დაწყისებზე. დაფუძნებული სპექტაკლი და დრამატურგია, რაც თავადვე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რა ასევე აღიქვას ამ სპექტაკლს. ბატონო ანდრო, მოკლეში ნარსი რო გაგვაცნოთ, აი პატარა ანოტაცია, თუ ეს შეიძლება ბათუმელმა მაყურებელმა, მაგრამ ვინც არ იცის ალბათ ის ადამიანებიც, რომ რო გაგვანდოთ რა იდეა ეს. ლაპარაკია სიყვარული შვიდ ისტორიაზე და კაძო მოს დაარსა სპიკერდო ბიზნესი. ის დაბიზნა, ეხმარება ხალხ განშორებაში, ანუ ცოლი ქმარსო ვერ ეუბნება. ვერუბედა სუტყეს, რომ დაგვიდი და რაღაც იყარხა, ეს კაცი არის შუა. ესე იგი პირიქით არის, ხო? დაქორწინება არა, პირიქით განშორებისთვის, ანუ განშორებულია და რომ გააშორებს, შეიძლება მიხვდება, ასე აღარ შეუძლია ცხოვრება და დაარსა ფირმა შემაერთებელი. დიახ, ბატონო ანდრო, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ეს სპექტაკლი წაგეღოთ რუმინეთში? რაიმე კონკრეტული მიზანი ქონდა, თუ უბრალოდ ძალიან კარგი სპექტაკლია და გინდათ რომ გეჩვენებინათ? თან რუმინელი რეჟისორის დადგმულია. რა თქმა უნდა, რუმინელი რეჟისორის და რუმინელი დრამატურგის დადგმული სპექტაკლია. ამდენად თავისთავად ძალიან დიდი ინტერესია, იმიტომ რომ უცნობილესი პიროვნება და ხელოვანია რუმინეთში და რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ავტორიტეტს აამაღლებს, სწორედ. Ну შეიძლება და კიდევ ბევრი სპექტაკლი წარება. მე ვთვლი, რომ მარკეტინგულად და მენეჯმენტი ეს პროცესია, რომ წამოიღო კონკრეტულად ის, რაც აქ ძალიან აინტერესებს და რაც ის მიმართა აქ ძალიან. ნამდვილად ეგრეა. მე მგონი ყველა ქვეყანაში აქტუალური თემაა და საინტერესოა, თქვენ ახსენეთ ბატონო, რომ გუშინ უკვე უკრაინის დასმა მიიღო მონაწილეობა ფესტივალში, სულ რამდენი ქვეყანა წარმოდგენილი და რამდენად ფართო მასშტაბიანია ფესტივალი? წარმოდგენილია 6 ევროპული ქვეყანა, თუ არ ვხსნები 14 დასი მონაწილეობს. ტელეგრამზე ვიფრინეთ, გუშინ ჩამოვედით, დეკორაციას ვალაგებდით. ბუკლეტს გადავხედე და წავედი გუშინდელ სპექტაკლზე. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზუსტ ინფორმაციას გაწვით. 14 სპექტაკლია. ჩვენს მერე ხვალ თამაშობენ რუმინელები, ეს იქნება დახურვა უკვე ამ ფესტივალის. ფესტივალს ყავს ჟური. ნახოთ ჟური ასე ვთქვათ, რა განაცხადებას მიიღებს. ძალიან დიდი იმედი მაქვს. დათანხმებული ვართ, რომ წარმატებით შეაფასებს ჟური თქვენს ნამუშევარს და ზოგადად ჩვენს. და როდის იქნება სპექტაკლი, ბატონო ანდრო, კიდევ ერთხელ რომ დავანონსო, დღეს უნდა ითამაშონ ხომ სახეობებმა? ეს საღამოთი ბათუმის დროის საღამოთ საათზე იყო. ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს რუმინეთში, ალბათ რომ უთხრათ, თუ იცით ზუსტი მისამართი, რომელ თეატრში ტარდება, რომ მაგალითად ვისაც აქვს სურვილი. იქნებ და ვინმე გვიყურებს ბატონო ანდრო? ახლო ვინ ბრაშოვთან იმყოფება, კი ბატონო, ბრაშოვის დრამატ თეატრი, რომელიც ულამაზ შენობა, ულამაზესი ქალაქის შუაგულში,
ამინდი ფანტასტიკური, იქამდე ფანტასტიკური, გენანება კაცს ერთი შეხვდა. პრაქტიკულად მეღაცული. და როდის დაბრუნდებით ბატონო ანდრო? როდის აპირებს დაბრუნებას? ეგ მოვფინალს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს ბათუმში, მოგეხსენებათ, სადაა დამთავრდება ჩვენი რემონტი. ულამაზ შენობა ჩაბარდება ბათუმში. ამას ელოდება მთელი საქართველო. მთელი ბათუმი და მთელი საქართველო ელოდება. რა გიცნობთ, ამას უკვე გული ამოვდის, ჩემი გული პირადად წეღარიტეს. ძალიან სული ამბები გველისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ანდრო ენუქიძე ბათუმის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. წარმატებებს გისურვებთ დღეს. აი, ხოლმეც უსურვებთ დას ძალიან დიდი წარმატება, როგორც ბატონო ანდრო თქვა, ჟიური აფასებს ამ ყველაფერს და ჩვენ ალბათ იმ შაბათ კვირას უკვე გვესოდინება თუ რა შედეგი დასრულდა. და ალბათ სტუმრად სტუდიაშიც მოვიწევთ სტუმრად მსახიობებს და მოგვიყვებიან თავი. ბატონო, ევროპიდან საუბრობდა ბატონი ანდრო და ზალა ევროპა